მოდით რაღაც საინტერესო გავაკეთოთ. გახსოვთ ეს ვიდეო? მინდა ამის მსგავსი ვიდეო გადავიღოთ, მაგრამ რაღაც შევცვალოთ, კარგი იქნება. პირველ რიგში ვაკეთებთ მარტივ მონახაზებს და ნელ-ნელა ოთახს ვავსებთ დეტალებით. იმისთვის, რომ ნახატი სიღრმისეული გამოვიდეს, გირჩევთ მსგავსი ორი ზოლი გაავლოთ და შემდეგ უფრო გაგიმარტივდებათ დახატვა. შეგახსენებთ, რომ ამ შემთხვევაში გალერეას არ ვხატავთ. ცოტათი საშიშიც გავაკეთოთ. როგორც კი მონახაზს დაამთავრებთ, შეგიძლიათ გააფერადოთ. ამჯერად, ჩემი ცოტა უფრო ჰორორ ჟანრის იქნება. მაგრამ ეს იდეა ძალიან მომეწონა და მინდა თქვენც გაგიზიაროთ. მაგრამ ამით ჩვენი ნახატი არ დასრულებულა. დავხატოთ მსგავსი იარაღი და ასეთი ჭრილი გავუკეთოთ ნახატს. ახლა კი რაღაც განსხვავებული გავაკეთეთ. ამიტომ მოემზადეთ, საინტერესო ვიდეო უნდა გადავიღოთ.